Ukraine się do wiatru na zachodzie, Taka lokosa samartlos mosamartle Tamar Mchedlishvili datsvisa da vraldebis mkhares daakhloobit 3 saatis ganmolobashi usmeda. Levan Samkharaulis ekspertizis biuros sasamartlo sametitsino eksperti David Grigolia mosamartlem dges natsilobriv damnashavit tsno daakhqvetis ghonizdziebis sakhit 5000-s natsvlad 2500 lariani girao sheupharda. Sakme ekheba digomshi 12 tslis gogonas dagupis fakts. David Grigolian bavshvis tskhedridan biologiuri nimushi aigo, tumtsa ekspertizis dros aghvochta rom nim მუში არასწორად იყო დალუქული და მისი შესწავლა ვეღარ ხერხდებოდა. ამის გამო გამოძიებას ახლა მკვლელისა და მის მიერ ჩადენილი დანაშაულის მტკიცება უფრო გაუჭირდება. სასამართლო პროცესი საქალაქო სასამართლოში ხმაურის ფონზე მიმდინარეობდა. მხარეები 12 წლის გოგონას საქმეში ბიოლოგიური ნიმუშის დაობებაზე მოსამართლეს დეტალურ ინფორმაციას აწვდნენ. სახელმწიფო ბრალდება თვლის, რომ ბიოლოგიური ნიმუშის დაობება გრიგოლიას მხრიდან სამსახურებრივმა გულგრილობამ გამოიწვია. სამედიცინო ექსპერტის უფლება დამცველები კი ბიოლოგიური ნიმუშის დაზიანებას გამომძიებელს და ბიოლოგიურ ექსპერტს აბრალებენ. რომლებმაც ექსპერტიზა ნიმუშის აღებიდან თვენა ხევრის შემდეგ ჩაატარეს. Tamar Mchedlishvilis dghevandelma gadaqvetilebam 12 წლის გოგონას ოჯახს დამატებითი კითხვის ნიშნები გაუჩინა. დაღუპული გოგონას დედას მიაჩნია, რომ გირაოს შეფარდება არასამართლიანია, რადგან მტკიცებულებების განადგურებასა და სამსახურებრივი მოვალეობის ბოროტად გამოყენებაში მათთვის ახლა მთავარი დამნაშავე სასამართლო სამედიცინო ექსპერტი დავით გრიგოლია. აქვე არ გამორიცხავენ, რომ შესაძლოა დამნაშავე პირთაწრე კიდევ უფრო გაიზარდოს. იმასე იყო აპელირება, რომ მას ყავს 4 შვილი და ამ 4 შვილს ჭამა უნდა, თუმცა სასექციო მაგიდაზე 12 წლის ბავშვი რო ეწვინა, მაშინაც უნდა ეფიქრა, რომ ესეც ბავშვია, დააობა და სადაც შეეძლო არ აიღო და ჩათვალა, რომ ეს მას არ ევალებოდა, თუ მას რაიმეს გაკეთება არ ევალებოდა და თუ იყო ვინმე ვალდებული, ვისაც ის ევალებოდა, მაშინ ის ვალდებული პირი უნდა ყოფილიყო იმ ღამეს მისული. თუ ბიოლოგიური ნიმუში იქნებოდა მშრომ მარეობაში და ის გაშრებოდა, არამც და არამც ის არ დაუბდებოდა. გამოძიები დადგენილია და მოწმეთა ჩვენებები, რომ ეს არ არის პირველი საქმე, სადაც მკიცებულებებს გაუჩნდა ობი, თუმცა ამ საკითხზე არავინ ხმამაღლა არ საუბრობს რატომღაც. სასამართლო სამედიცინო ექსპერტი დავით გრიგოლია მოსამართლემ დღეს დაკავებული თანამდებობიდან გაათავისუფლა და 2500 ლარიანი გირაოს თანხლებით სასამართლო დარბაზიდან გაუშვა. დადგება თუ არა საქმის მთავარი გამომძიებლის და ბიოლოგიური ექსპერტის პასუხისმგებლობის საკითხი უცნობია. 12 წლის ანა იანუშაიტიტე 17 მარტს დიდი ღომში პეტრიცის ქუჩაზე დაღუპული იპოვეს. ოჯახის წევრები აცხადებენ, რომ მოზარდი მოკლულია, რადგან ცხედარს სხეულზე დაზიანებები ჰქონდა.